მნიშვნელოვანი ეტაპი მაცხოვრებაში და ყოველას მინდა უსურვო წარმატებული სწავლა არის ცხოვრებაში წარმატების მიღწევის ყველაზე მყარი საფუძველი და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ყოველას უსურვებ ძალიან დიდ წარმატებებს სწავლაში. ასევე პედაგოგებს მინდა, რა თქმა უნდა, მიულოცო ახალი სასწავლო წლის დაწყება. ამ თემას უკავშირდება და მინდა მოგახსენოთ, რომ აქტიურად მუშაობთ სასკოლო ინფრასტრუქტურის შემდგომი გაუმჯობესების მიმართულებით. სექტემბერ-ოქტომბერში დასრულდება 60 საჯარო სკოლის სრული რეაბილიტაცია, წლის ბოლომდე დასრულდება მთლიანად 100-მდე სკოლის მშენებლობა რეაბილიტაციის პროცესი. შედეგად 28,000-ზე მეტი მოსწავლე სწავლას განახლებულ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამის სკოლებში განაგრძობს. ასევე შემოდგომაზე დაიწყება პროცედურები 15 საჯარო სკოლის მშენებლობის და 23 სკოლის სრული რეაბილიტაციისთვის და გათვალისწინებულია ყველა შესაბამისი სკოლის აღჭურვა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად. ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, მომავალშიც აქტიურად ვიზრუნებთ. მე მინდა მიულოცო მერაბ დვალეშვილს, გუშინდელი უდიდესი წარმატება, ყველა თვალყურს ვადევნებდით ამ მნიშვნელოვან გამოსვლას, რასაც მთელი საქართველო და ძალიან დიდი ინტერესით და უნდა აღინიშნოს, რომ უკვე მეორე წელია ქართველი იგებს UFC-ს, რაც არის უნიკალური მიღწევა და ჩვენი ქვეყნის განსაკუთრებულ სპორტულ ტალანტზე მეტყველებს და ქართველების განსაკუთრებულ ნიჭზე მეტყველებს. თან უნდა აღინიშნოს, რომ მერაბს ამ წარმატებამდე ძალიან რთული გზა აქვს განვლილი და შესაბამისად მისის გამარჯვება არის ორმაგად დასაფასებელი. ჩვენ აგრძელებთ ტრადიციას და პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება მერაბ დვალეშვილის უმაღლეს სახელმწიფო ჯილდოზე წარდგენის შესახებ. ჩვენ პირველად ვიგრებებით მას შემდეგ, რაც გამოქვეყნდა ივლისისთვის ეკონომიკური ზრდის მონაცემები და ამას აუცილებლად მინდა შევეხოთ, ჩვენ გვქონდა ივლისში 13%-იანი ეკონომიკური ზრდა, შესაბამისად 7 თვის საშუალო ზრდამ შეადგინა 9,7%, რაც არის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ევროპაში რეგიონის ქვეყნებს შორის და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ჩვენთვის თავარი არის სწორედ ამ მაღალი ტემპის შენარჩუნება, ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპის შენარჩუნება, რაც არის ბუნებრივია საუკეთესო გზა უმუშევრობის დაძლევისკენ, სიღარიბის დაძლევისკენ და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად აამაღლებს კეთილდღეობის ხარისხს ჩვენს ქვეყანაში. და ბოლოს საკითხით, ჩვენ გახსოვთ წინასწარმეტყველზე ვთხოვეთ თავდაცვის მინისტრს მოემზადებინა გეგმა სამხედრო მოსამსახურეებისთვის საბინაო პროექტის ახალი ეტაპის დასაწყებად და მინდა მადლობა გადაუხადო თავდაცვის მინისტრს სწრაფი რეაგირებისთვის და გეგმის წარმოდგენისთვის. ვიწყებთ ახალ ძალიან მასშტაბურ პროექტს, რომლის ფარგლებშიც აშენდება 53 კორპუსი და ბინები გადაეცემა 1200 სამხედრო მოსამსახურეს. ეს არის, რა თქმა უნდა, სამხედრო მოსამსახურეების მიმართ ჩვენი უდიდესი პატივისცემის გამოხატულება. თანამონაწილეობის პრინციპის საფუძველზე სამხედრო მოსამსახურეები კვადრატულ მეტრში მხოლოდ $100 გადაიხდიან და ამის დასაფარად უპროცენტო შიდა განვადება იმოქმედებს. ბინები განაწილდება სულადობის პრინციპის შესაბამისად, სამხედროები 50, 80 და 100 კვადრატული მეტრის ბინებს მიიღებენ. მომავალშიც გაგრძელდება ეს პროექტი, ამას უზრუნველყოფს ჩვენი ახალი თავდაცვის კოდექსი და ბუნებრივია ასეთი ინიციატივები გაუმჯობესებს სამხედროების და მათი ოჯახების სოციალურ პირობებს, აამაღლებს სამხედროების мотиваციას და ბუნებრივია გაზრდის სამხედრო სამსახურში ჩართვის სრულს და ზოგადად, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გააძლიერებს ქართულ ჯარს, რაც არის ერთ-ერთი ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გადავიდეთ სამუშაო რეჟიმზე.